კახეთში 2023 წელს სამელიორაციო სისტემის მასშტაბური რეაბილიტაცია განხორციელდება. სამუშაოებზე 60 მილიონი ლარი დაიხარჯება. პროექტის ფარგლებში რეაბილიტაცია ჩაუტარდება სარწყავი სისტემის მაგისტრალური არხების, წყალგამანაწილებლებს და ჰიდროტექნიკურ ნაგებობებს. სამუშაოები განხორციელდება ახმეტის დედოფლის წყაროს საგარეჯოს სიღნაღის, ლაგოდეხის, გურჯაანისა და თელავის მუნიციპალიტეტებში. მიმდინარე და დაგეგმილი სამელიორაციო ინფრასტრუქტურული პროექტები საქართველოს მელიორაციის სამსახურის გენერალურმა დირექტორმა თენგიზ ნასარიძემ და კახეთის სახელმწიფო რწმუნებულმა გიორგი ალადაშვილმა რეგიონის მუნიციპალიტეტების მერებთან გამართულ შეხვედრაზე განიხილეს. შეხვედრა გამართეთ კახეთის ხარეში სამხარეო რწმუნებულთან და მუნიციპალიტეტების მერებთან, სადაც საუბარი შეეხო მიმდინარე და დაგეგმილ ღონისძიებებს სამელიორაციო მიმართულებით. კახეთი, როგორც ერთ-ერთი ყველაზე აქტიური მხარე სასოფლო-სამეურნეო საქმიანობის კუთხით, ჩვენთვისაც, რა თქმა უნდა, პრიორიტეტულია და ამ მიმართულებით წლევანდელი წელი გამორჩეული იქნება. არსებული მიმდინარე და დაგეგმილი ღონისძიებების ჯამში ჩვენ დაახლოებით 70 მილიონი ლარის სამუშაოების წარმოებას გეგმავთ, რაც ძალიან კარგი იმპულს მისცემს მთლიანობაში რეგიონის სასოფლო-სამეურნეო საქმიანობას. საუბარი შეეხო როგორც ჩვენს მიერ დაგეგმილ სამუშაოებს, ასევე არსებულ საჭიროებებს წარმოდგენილს მუნიციპალიტეტების მხრიდან. ჩვენც ერთობლივ საქმიანობას და კოორდინაციას გავაგრძელებთ და საბოლოო ჯამში შეჯერებულად ურთიერთ შეთანხმებით ვეცდებით, რომ მაქსიმალურად დავაკმაყოფილოთ მოსახლეობის საჭიროებებს. სამუშაო შეხვედრაზე განვიხილეთ ის პროექტები, რომელსაც საქართველოს მელიორაცია კახეთის რეგიონში ახორციელებს. შეხვედრას ესწრებოდნენ კახეთის რეგიონის მუნიციპალიტეტის მერები და ვიმსჯელეთ იმ მიღწევებზე, გამოწვევებზე და პრობლემებზე, რომლებიც დაკავშირებულია სამელიორაციო ინფრასტრუქტურასთან და მორწყვის სეზონთან დაკავშირებით. აღსანიშნავია, რომ საქართველოს მელიორაცია კახეთის რეგიონის რამდენიმე მუნიციპალიტეტში საკმაოდ მსხვილ მასშტაბიან პროექტებს ახორციელებს.